მოგესალმებით, ეს არის გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემას კუჭნაწლავის პრობლემებს დავუთმობთ, რომელიც ალბათ დამეთანხმებით, რომ ბოლო პერიოდში ყველაზე გავრცელებული არის კუჭნაწლავის პრობლემები. როგორ უნდა მოვიქცეთ, როდესაც საჭმლის მომნელებელი სისტემის პრობლემები გვაქვს, რა როგორია მკურნალობის გზები და რა სიმპტომები ახასიათებს, ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში რჩევებს ანაიდა, ოჯახის ექიმი ანაიდა ლოპიანი მოგზავნს. მოგესალმებით ქალბატონო ანაიდა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ დავიწყოთ, რომელი დაავადებები უკავშირდება კუჭნაწლავის პრობლემებს, კუჭნაწლავის ასე ვთქვათ სისტემას და საჭმლის მომნელების სისტემას და რომელია მათგან ყველაზე გავრცელებული, რომ გვესაუბროთ ზოგადად დაავადებებზე? კიდევ ერთხელ მოგესალმებით. ერთ-ერთი გავრცელებული დაავადება ითვლება გასტრიტები, საკმაოდ გახშირებულია უფრო ახალგაზრდებში. კუჭის და თორმეტგუჯის ნაწლავის წყლოვანი დაავადება, ქოლეცისტიტები, ჰეპატიტები და ასე შემდეგ, და მრავალი ნაწლავური ინფექციების ჯგუფი, და მათ შორის კი არა და ნაწლავის გაღიზიანებული სინდრომი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ადგილი უკავია დღესდღეობით. ზოგადად ეს დაავადებები რა ძირითადი სიმპტომებით ხასიათდება ხოლმე, ქალბატონო ანაიდა? რა შემთხვევაში შეიძლება ვთქვა, რომ მე შეიძლება კუჭთან ან საჭმლის მომნელებელ სისტემასთან მაქვს პრობლემები? Ну, თქვენ შეკითხვაში პასუხიც უკვედევს, რადგან კუჭნაწლავზეა საუბარი, პირველი ესე იგი დისპეფსიური მოვლენები დიახ. ტკივილი იქნება, გულის რევის შეგრძნება იქნება, შებერილობა, მუცლის ტკივილი ზოგადად. გულძმარბა, ბოყინი და ასე შემდეგ. შეიძლება იყოს ყაბზობით მიმდინარე, შეიძლება იყოს ფაღარათით მიმდინარე, ანუ ერთ-ერთი წამყვანი ნიშნები, სიმპტომები ეგ არის. და ყველა დაავადებას ალბათ თავისი განსხვავებული სიმპტომები და განსხვავებული ნიშნები. ზოგიერთ შემთხვევაში წამყვანი იქნება, თქვათ, გულის რევაღებინება, ზოგიერთ შემთხვევაში ფაღარათი, ნუ გააჩნია უკვე რასთან გვაქვს საქმე. რამდენად საშიშია ზოგადად კუჭნაწლავის დაავადებები სხვა ორგანოებისთვის, ორგანიზმისთვის? ამ კუთხით რა როლს თამაშობს კუჭი და ეს სისტემა მთლიანად ადამიანის ორგანიზმში? Ну, ერთ-ერთი უმთავრესი დავიწყოთ იქიდან, რომ ბუნებრივია, თუ თქვათ ფაღარათი აქვს, ხო? პირველ რიგში რა გამოდის, ადამიანი კარგავს სითხეებს და ყველაზე საშიშია ბავშვთა ასაკში და აი ასაკო დასრული ადამიანისთვის აი სითხეების დაკარგვასთან ერთად მიკროელემენტების დაკარგვა და ბუნებრივია ეს ყველაფერი მოქმედებს ყველა დანარჩენ ორგანოებზე, სისხლძარღვთა მოძრაობაზე და ასე შემდეგ. ბავშვებში ამიტომ განსაკუთრებულად უნდა მიაქციონ ყურადღება დროზე, სითხის მიწოდება და მიღება. თუ თქვათ არის გამოხატული ღებინება, აუცილებელია ინტრავენული გადასხმები, რომ თავიდან ავაცილოთ ეგეთი სიმპტომი, როგორც არის ექსიკოზი. თქვენ ახსენებთ, რომ კუჭნაწლავის დაავადებებს შორის ერთ-ერთი გავრცელებულია კუჭის წყლოვანი დაავადებები. მოკლედ, როგორ საუბრობთ აი ამ დაავადებაზეც, რა იწვევს ზოგადად ამ დაავადებას და როგორ უნდა მოიქცეს ამ შემთხვევაში, რა სიმპტომები ახასიათებს? Ну, ეხლა თქვენის ნებართვით არ მინდა რომ რაღაცნაირად ცალკე გამოვიყვანოთ именно კუჭის, მაინც და მაინც კუჭის წყლოვანი, კუჭის და თორმეტგუჯანაწლავის წყლოვანი დაავადება, იმიტომ რომ ეთიოლოგიურითაც ახლოს არიან, რაღაცნაირად კურნალობაშიც ბევრი საერთოა და დიახ. დღესდღეობით დადგენილია, რომ ერთ-ერთი წამყვანი როლი აქვს ჰელიკობაქტერ პილორის, ანუ მიკრობული თეორია. ამასთან ყველაფერთან პარალელურად, რა თქმა უნდა, ნერვული стрессები, არასტორი კვება, რეჟიმის დარღვევა და ასე შემდეგ, თუნდაც მემკვიდრეობას აქვს დიდი მნიშვნელობა
და დღევანდელი ჩვენი ძალიან დაძაბული რეჟიმიდან გამომდინარე, ბუნებრივია, რომ გავრცელდა. გარემო ფაქტორები უცხოს ხელს, ბუნებრივია. რა სიმპტომებით ხასიათდება, როგორ ხდება ამის უკვე დიაგნოსტირება, რომ ნამდვილად კუჭის წყლი აქვს და როგორ მკურნალობთ? არამარტო კუჭის 12 კუჭა ნაწლავით, როგორ ხასიათდება? ჩვენ ახლა ჩვენ შეგვიძლია ასე ვთქვათ კლინიკურად ზუსტი დიაგნოზის დასადგენად ვისარგებლოთ დღესდღეობით ენდოსკოპიური არის ფიბროგასტროსკოპიის საშუალება, თითქმის ყველგან არ არის უკვე პრობლემური. უფრო დადასტურებს ამ დიაგნოზს, ასე ვთქვათ, და რა თქმა უნდა ვარაუდით კლინიკური ჩივილებით და სიმპტომებითაც შეიძლება რომ ვივარაუდოთ რომ გვაქვს საქმე თქვათ წლულოვან დაავადებასთან. ასევე არის, როგორც თქვენ ახსენებთ, გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი. რას ნიშნავს ზოგადად გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი, როგორ ხასიათდება და მას როგორ უნდა უმკურნალოთ? ისიც ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული ასე ვთქვათ პრობლემა, თუ დაავადება, თუ შეიძლება რომ დაავადება უწოდოთ ზოგადად ამას. აი გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომი შეიცავს აი ეს ყველა დაავადება, რომელიც არ არის დიაგნოსტირებული, მაგრამ აქვთ თქვათ კუჭნაწლავის მხრიდან ზოგი მიმდინარეობს ფაღარათით, ზოგი მიმდინარეობს ყაბზობით, მაგრამ ადამიანს აქვს რაღაცა დისპეფსიური მოვლენები წლების განმავლობაში. დიაგნოსტიკით ისევ გეუბნებით არაფერი სხვა არ დადასტურდა და ამ შემთხვევაში უფრო ხშირად საუბრობთ გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომზე. მაგალითად, ადამიანს აწუხებს მუცლის შემობერვა. ეს შეიძლება მივაკუთვნოთ ეს მუცლის შემობერვა, თქვენ ახსენეთ გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომს და ამ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს თუ მივაკუთვნებთ? ესე იგი, არის რამოდენიმე სიმპტომი, ერთი, ორი, სამი სიმპტომი მაინც უნდა იყოს მარტო შებერილობაზე ჩვენ გაღიზიანებულ ნაწლავის სინდრომს ვერ დავსვათ მაგ დიაგნოზს. რა თქმა უნდა, თქვათ, ან სახეზე გამონაყარიც მაგალითად თუ შეიძლება აისახოს ესეც. ახლა ერთ-ერთი შეიძლება იყოს, მაგრამ მთლიანად ამ კუჭ ნაწლავზე ვერ დავკავშირებ. ანუ ვერ ვიტყვით აუცილებლად თუ აქვს მუცლის შებერილობა, ან თუნდაც სახეზე გამონაყარი ეს აუცილებლად გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომია. არა, მაგაზე ვერ დათანხმდებით. შეიძლება იყოს მაინც და მაინც კანის დაავადება, ალერგიული მთელი ჯგუფი დაავადებებს შეიძლება იყოს ერთ-ერთი კავშირში, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი სიმპტომად იყოს კუჭნაწლავის დაავადებებთან, პარაზიტარულ დაავადებებთან მათ შორის. დიახ, სეზონურ დაავადებებზეც რო გვითხრათ, აი მაგალითად ამ პერიოდში, ზაფხულის პერიოდში ყველაზე მეტად კუჭნაწლავთან დაკავშირებით რა იჩენს ხოლმე თავს, რას უნდა მივაქციოთ ამ პერიოდში ყველაზე დიდი ყურადღება და რა უნდა გაითვალისწინონ, რა არჩევას მისცემთ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, ქალბატონო ანაიდა? რასაც ეხება სეზონურ დაავადებებს, ჩვენ რომ მივხვდეთ, ხო, კუჭნაწლავის დაავადება რა არის? გადაცემის გზა არის, ან წყლის მექანიზმი, ან იტოქში ფეკალურ-ორალურ მექანიზმი. ანუ ძალიან მეტია შანსი, რომ ამ სიცხეში მრავლდება მიკრობი, თქვათ, დიდხანს ძველ წყალს თუ დალევს, ან იგივე პროდუქტის გაფუჭების მიზნით. ანუ ზაფხული არის უფრო საგანგაშო სეზონი ნაწლავური ინფექციებისთვის. ამიტომ უფრო მეტი ყურადღება ჭირდება პირად ჰიგიენის მიზნით, მხრიდან მათ შორის ბავშვებზე განსაკუთრებულად უნდა მივაქციოთ ყურადღება და ძირითადად მიმდინარეობს ისევ ტემპერატურის მომატებით და იგივე დისპეფსიური მოვლენები და როგორც ერთხელ გითხარით, ისევ ყველაზე დიდი საშიშროება სითხის დაკარგვა განსაკუთრებულ ბავშვთა ასაკში, ამიტომ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ დღესდღეობით. და მიმართონ აუცილებლად, ხო? რა თქმა უნდა, ერთი ღებინება, ორი ღებინება, სამი, აუცილებლად ჯობია დროზე მიიყვანოთ ექიმთან, ვიდრე თვით მკურნალობით მიიყვანონ
რაღაც გართულებამდე. როდესაც ჩვენ კუჭსა და საჭმლის მომნელებელ სისტემაზე ვსაუბრობთ, ზოგადად თავად ყველაზე მნიშვნელოვანია ის კვება, ხო, ადამიანის ორგანიზმისათვის ამ შემთხვევაში. მაშინ როდესაც რომელიმე კუჭნაწელთან დაკავშირებით პრობლემები აქვს ადამიანს, რა შემთხვევაში რა საკვები უნდა მიიღო, რა საკვებს ურჩევთ ხოლმე თქვენ, ანუ და რა არის ყველაზე მეტად აკრძალული, რა ურჩევთ ამ შემთხვევაში ჩვენ? ხო, გაჩნია რა დაავადება და იქიდან გამომდინარე ბუნებრივია დიეტაც განსხვავებული. Ანუ სპეციალური დიეტა არსებობს, რა თქმა უნდა, არსებობს სპეციალური დიეტა. Ну, აი წამყვანი, რასაც აუცილებელია, აი მაგას ხლა გეტყვით. Არის ხლა ისეთი დაავადებები, რომელიც რაღაც ფერმენტების ნაკლებობით არის დაკავშირებული და ბუნებრივია მაგ სხვა დიეტა, მაგალითად ლაქტულოზის უპარისობის შემთხვევაში რძე უნდა გამოვრიცხოთ და ასე შემდეგ. დიახ, და გასტრიტი მომატებული სიმჟავიანობით სხვა დიეტა, დაქვეითებული სიმჟავიანობით სხვა დიეტა. აი უფრო კონკრეტული პასუხი, რა თქმა უნდა, მკურნალი ექიმი უფრო ფართოდ გავცემს. ანუ სხვადასხვა დაავადების მიხედვით სხვადასხვა საკვები და ასე ვთქვათ, დიეტა უნდა დაიცვას. დიახ. აბზობის დროს სხვა დიეტა არის და ფაღარათის დროს სხვა დიეტა არის. აქედან გამომდინარე, აი ეს ქრონიკული პაციენტი იცის ძალიან კარგად რა არის მისთვის მავნე. ბოსტნეულების მიღება, თქვა, ფაღარათის დროს ძალიან მიღებულია, ისა პირიქით ყაბზობის დროს და ფაღარათის დროს აკრძალულია. აქედან გამომდინარე, ასეთ კონკრეტულად ვერ გიპასუხებთ, მაგრამ დიეტას აქვს უდიდესი მნიშვნელობა, დიეტკვებას. დიახ, თქვენ საუბრეთ უკვე კუჭნაწლავის გავლენაზე, სტრესზე, ასე ვთქვათ, გარემო ფაქტორები რო ახდენს გავლენას. საინტერესოა, საუბრობდით კვებაზე, ანტიბიოტიკები, მედიკამენტების მიღება რამდენად ასე ვთქვათ, მეტი ან არ ვიცი, რა გარკვეული დოზა რამდენად შეწონილია და თუ შესაძლებელია რომ ამ მედიკამენტებმა გამოიწვიოს კუჭის გაღიზიანება, ან თუნდაც რომელიმე დაავადება. ბუნებრივია არის მთელი რიგი მედიკამენტების, რომელიც ერთ-ერთი გვერდითი მოვლენება არის, აი გართულებები კუჭნაწლავის მხრიდან. ანტიბიოტიკების შემთხვევაში დისბაქტერიოზი არის ერთ-ერთი გავრცელებული გართულება. დისბაქტერიოზი. თქვენ ახსენეთ, ქალბატონო ანაიდა, რომ ფაღარათი ყველაზე მეტად გავრცელებულია ბავშვებში, პატარა დაბალი ასაკის ადამიანებში. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, ძირითადად რომელ ასაკზე, რომელი ასაკია ყველაზე ასე ვთქვათ რისკის ქვეშ და რომელ ასაკში შეიძლება რა დაავადებამ შეიძლება იჩინოს თავი კუჭნაწლავთან დაკავშირებით? ბავშვებს გულის ხო? ბავშვებშიც და ასევე უკვე სხვა ზემოთ. მოზრდილ ასაკში. Ну, ბავშვ ასაკში უფრო მეტია, თქვათ, არასწორი კვება, თქვათ, წლამდე ასაკის და შემდგომში უკვე ნაწლავური ინფექციები, ახლა ბავშვები აქტიურები არიან და ასე ვთქვათ, познают мир через руки. ბერშემთხვევაში ვერასწრებს მშობელი, ხდება ეგეთი რაღაცებიც, ნუ კვების გარდა მაგას გულისხმობ. ეხლა ახალგაზრდა ასაკში, სადაც უკვე სტრესული მდგომარეობა და ასე შემდეგ, აი უფრო გასტრიტები, წყლულოვანი დაავადება ერთ-ერთი გავრცელებულია. თლატასაკობრივ ჯგუფში უკვე საშიშია ქრონიკული დაავადებები, მათ შორის სიმსივნური დაავადებები, ისე რომ დიახ, განსხვავებული ფორმა მნიშვნელობა ასაკს აქვს. თქვათ, ახალგაზრდებში ნაკლებად არის მოსალოდნელი იგივე სიმსივნური დაავადება, ისე რომ პაციენტი როცა მობზანდება, უკვე უნდა ვიფიქროთ დაახლოებით რასთან გვაქვს საქმე. დიახ. ა გენეტიკას რამდენად აქვს, რა როლი აქვს ზოგადად ამ დაავადებების კუთხით? სამწუხაროდ გენეტიკასაც აქვს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა ამ შემთხვევაში. ნუ კიბოზე ცალხალ სახათ უნდა ვკითხოთ ახლო ნათესავებში, ვინმე აქვს თუ არა, თქვათ, კიბო. იგივე წყლულოვან დაავადებას ეხება, რადგან კონსტიტუციურად არის ასთენიური კონსტიტუციის ადამიანებში წყლულოვანი დაავადება უფრო ხშირია და ნუ ბუნებრივია ეგეც გენეტიკურად მოდის. ერთ-ერთი ფაქტორია, ისევ გეუბნებით, ეგ არ არის წამყვანი, მაგრამ ერთ-ერთი ფაქტორი, დიახ.
Tu შესაძლებელია კუჭნაძლავთან დაკავშირებულმა პრობლემებმა გამოიწვიოს ადამიანებში რაღაცა იმუნიტეტის თუნდაც დაქვეითება, შრომის უნარიანობის დაკარგვა, რა თქმა უნდა, მე რთულ ფორმებს არ გულისხმობ. ასეთი სიმპტომები თუ გააჩნიათ ამ პრობლემას გარდა, ახლა ვისაც ერთხელ მაინც ქონდა ან გულისრევის შეგრძნება, ან თუნდაც გებინება, საშინელ დისკომფორტს ქნის ბუნებრივია. თუ ქრონიკულად თქვათ არის დარღვეული ეს კუჭნაწლავის ფუნქცია, რა თქმა უნდა დარღვეულია ყველა პროცესი აბსოლუტურად და დროთა განმავლობაში იმუნიტეტიც ვარდება და კარგავს ვიტამინების შეწოვება არის დარღვეული და ასე შემდეგ, ბუნებრივია მოქმედებს რა თქმა უნდა. ალბათ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს დაინტერესებს ქალბატონო ანაი და ახალციხეში ჩვენთან რამდენად გვაქვს იმის რესურსი, რომ ამ პრობლემების შემთხვევაში ჩავიტაროთ გამოკვლევა, ასე როგორც რენტგენოლოგიური, ასე ეხოსკოპიური და რაც სჭირდება, ასე ვთქვათ, რამდენად არის ჩვენთან ეს რესურსები და რა როგორ ხდება აქ? Ну, ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა, რომ დღესდღეობით ახალციხეში გვაქვს ენდოსკოპიის საშუალება, ფიბროგასტროსკოპიაც დაგდება. გვაქვს მუცლის ღრუს ეხოსკოპიის რამოდენიმე აპარატის საშუალება, არის რენტგენოლოგიური გამოკვლევა, ну, მაგნიტორეზონანსულ ტომოგრაფიაზე ძირითადად მიბზანდებიან თბილისში პაციენტები, როცა არის მაგისი აუცილებლობა. და სხვა მაღალ ტექნოლოგიან გამოკვლევაზე. ა ჩვენი საერთოდ დრო უკვე იწურება ქალბატონო ანაი და უკვე ბოლოს რომ ასე ვთქვათ შევაჯამოთ იმისათვის რომ ავიცილოთ კუჭნაწლავის პრობლემები თუ უფრო უკიდურესი ფორმა სხვადასხვა დაავადებები თავიდან რა პრევენციული ღონისძიებები უნდა მივიღოთ, რა უნდა გავაკეთოთ თუნდაც სახლის პირობებში, თუნდაც ზოგადად რა სურჩევთ, რა მთავარი განსაკეთებელია ასე ვთქვათ? Ну, инфекციური დაავადების შემთხვევაში ეს არის ჩვენი პირადი ჰიგიენა, სწორი კვება და დროზე გამოვლენა. ასე ვთქვა, დანარჩენ შემთხვევაში, როცა გვაქვს გრძნობთ რაღაც დისკომფორტს, რაღაცა პრობლემებს, დროზე ექიმთან მიმართვა და არის მთელი რიგი ასე ვთქვა, საგანგაშო სიმპტომები, თქვა, ვისაც აქვს ეს ქრონიკულად რაღაცა დისკომფორტის შეგრძნება და ასე შემდეგ, ეგ არის მუდმივი ტკივილი ან წონაში არამოტივირებული დაკლება, მაგალითად სისხლის არსებობა ან განავალში ან ნაღებ მასაში და ასე შემდეგ, მაგ შემთხვევაში დროზე ექიმთან მიმართვა. ზედმეტი წონაც თუ იყოს, შეიძლება იყოს კავშირში კუჭთან, კუჭის პრობლემებთან, ანუ ესეთი რაღაც მსმენია ხოლმე, რომ რაც უფრო ზედმეტი წონა აქვს, მით უფრო მეტი არის შანსი იმისა, რომ კუჭთან გქონდეს პრობლემები. ეს თუ არის ზოგადად მედიცინაში ზედმეტი წონა? მაგაზეც ვერ დაგეთანხმებით. ანუ ეს შეიძლება ზედმეტი წონა სხვა დაავადების ბრალი იყოს, სხვა დაავადების ბრალი იქნება, ვიდრე თქვა კუჭნაწლავის პრობლემები. პირიქით უფრო პირიქით შემცირებული წონა უფრო ქნის, ასე ვთქვა, შლის ხელს კუჭნაწლავის. უფრო საშიშია, როცა უეცრად ამ რაღაც მიზეზის გარეშე რაღაც უმიზეზოდ კარგავს ადამიანი წონას, უფრო საშიშია რაღაც ძიმე დაავადების, უფრო მოსალოდნელია რაღაც გართულება და მძიმე მიმდინარეობა. და ალბათ რაც თქვენ ჩამოთვალეთ იმრჩევების გარდა, ასე ვთქვათ, გარემო ფაქტორების თუნდაც სამუშაო გრაფიკის თუ რა თქმა უნდა მოახერხებენ და მოსახერხებელი იქნება გაუმჯობესებაც, რაც ერთ-ერთი მთავარი ასე ვთქვათ ფაქტორი არის იმისა, რაც იწვევს პრობლემებს და დაავადებებს. მადლობა ქალბატონო ანაი და მადლობა საინტერესო რჩევებისთვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენ კუჭნაწლავის პრობლემებზე საუბრობდით დღეს და ოჯახის ექიმი ანაი დალოკიანი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემის სტუმარი. ჩვენ კი მე კიდევ დამშვიდობებით და გეტყვით, რომ ჩვენ მომავალ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალი სტუმრით. ნახვამდის.